დაკვლევ საქართველოს ნორიოს საწვრთნელ არეალში საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამის წვრთნის ფაზაში მეოთხე მექანიზებული ბრიგადის 53 ბატალიონის კულმინაციური შემაჯამებელი სწავლება მიმდინარეობს. ერთკურიანი საველე წვრთნის განმავლობაში 53 ბატალიონმა თავდაცვითი და თავდასხმითი ოპერაციები შეასრულა. საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამის მიზანია საქართველოს შერეგებული ძალების საბრძოლო ქვედანაყოფების მზადყოფნის დონის ამაღლება ტერიტორიული თავდაცვის უზრუნველსაყოფად. სწავლების მიზანი არის განვლილი მასალის, პრაქტიკული და თეორიული მასალის შემაჯამებელი სწავლების ჩატარება ტაქტიკურ გარემოში მაქსიმალურად იქნა შექმნილი რეალისტური პირობები იმისათვის, რომ გამოვლინდეს გამოსასწორებელი და შესანარჩუნებელი საკითხები 53 ბატალიონისათვის. აღნიშნულ სწავლებაში გამოყოფილი იქნება შემდეგი ჯგუფები, ეს არის შეფასების ჯგუფი, ეს არის ასე ვთქვათ, მაკონტროლებელი ჯგუფი და აგრეთვე არისიან დამკვირვებლები ასეულებთან. აღნიშნული სწავლების შემდეგ მოხდება მოქმედებათა შემდგომ მიმოხილვის ჩატარება და ყველა იმ გამოსასწორებელი და შესანარჩუნებელი საკითხების წარდგენა ბატალიონისათვის, რომელიც გასათვალისწინებელი იქნება შიდა მომზადებისათვის სამომავლოდ. ეს კვირა არის, როგორც უკვე აღნიშნეს, შემაჯამებელი ფაზა ბატალიონისთვის. ბატალიონში გამოცხადდა საბრძოლო მზადყოფნა და მოხდა ბატალიონის დისლოცირება საბრძოლო თავმოყრის რაიონში. სხვადასხვა დავალებების შესრულება მოგვიწევს ამ კვირაში, როგორც თავდასხმითი, ასევე თავდაცვითი ოპერაციების. მოკლედ რომ ვთქვათ, ეს არის ფაქტიური შემაჯამებელი სწავლება, სადაც ბატალიონს მოუწევს ოპერირება ამ სწავლების ფარგლებში იმ რეალობასთან ახლოს, რა დავალებების შესრულებაც მოგვიწევს ჩვენ რეალურ სიტუაციაში.